სადარბაზოში ჩავდიოდი და სახლიდან გამოდიოდა. რომ დაიცრა, რაღაცა შელოცვასავით ჩურჩულებდა და თან კოჭლოჩი. მეორე დღეს ღამით არ დამიძინია. ზუსტად იგივე დროს. კართან მივედი და ჩუმად ვიხედებოდი. რამდენიმე წამში ხმა გავიგე. მაგრამ თანაბარი ნაბიჯების ხმა არ იყო. კიბეებზე ჩამოდიოდა ისევ კოჭლობით. რაღაც გაცრეცილი, ძველი ჩანთე ეჭირა და ისევ რაღაცას გამორკვეულად ჩურჩულებდა. თითქოს რაღაც არაადამიანურ ენაზე ლაპარაკობდა. სახეზე ვერ დავინახე. მაგრამ ჩემ კართან ჩავლის დროს უცბად.